სახელთა მამისათა და დედისათა და სულისათ მიდისათა. ჩვენ განვიხილეთ ის სასწაულებრივი დასაწყის მეტყო სიზმრები, რომელიც იხილა დანიო წინასწარმეტყველმა არაერთგზის თვითონ და ასევე მეფე ნაბუქოდონოსორის სიზმრები განმარტა. სიზმარ თვითონ მეფესო დაავიწყდა რა იყო და უფალმა გამოუცხადა დანიელს თუ რას ეხებოდა ეს სიზმარი, შინ არ ის იყო და აუხსნა მეფეს. ეს ყველაფერი იყო ღვთისაგან მოცემული, რათა სპარსეთის მეფე და მთელი სამეფო მოქცეულიყო ჭეშმარიტაძეებაზე. ანუ ის ტყეობა, რაც განიცადა ებრაელმა ერმათა ეპიზოდების გამო, სასიკეთოდ მოქცეულიყო როგორც ებრაელების, ასე იმ ხალხისთვის, იმ ერისთვის და სახელმწიფოსთვის, რომელშიც იყო ტყვეთ დაყვანილი ებრაელი ერი. მაგრამ როგორც ჩვენ ნახეთ, ეს ცდელობა ღვთისა, რომ მოექცია ხალხი, დროებითი შედეგს იძლეოდა. იწმუნებდნენ, რომ ჭეშმარიტი ებრაელთა ღმერთი და გავიდოდა ხანი და ისევ ებრაელებს ავიწროებდნენ. გადის დრო და დანიელ წინასწარმეტყველი ელოდება აღსრულებას იერემია წინასწარმეტყველის სიტყვისა, რომელიც ეხებოდა ვადას ებრაელების გადასახლებისა. პირველ საშორის წელსა დარიოს ძისა ასურისა, თესლისაგან მითა ისა, რომელი განმეფნა მეფობასაზე და ქალბეველთასა, მე დანიელ გულისხმავ ხავ წიგნთა შორის რიცხვებისა წელიწადსა, რომელ იქმნა სიტყვა იუფლისა იერემიას მიმართ წინასწარმეტყველისა, შესასრულებლად უხრებასა იერუსალიმისა 70 წელ. ეს წლები, რაც ტყვეობაში გაატარა ებრაელმა ერმა დანიელისათვის, თუმცა ის ამაღლებული იყო მეფის კარზე, თითქოს არაფერი არ აკლდა, როგორც პიროვნულად სასმელი თუ საცხოვრებელი თუ პატივი, გარდა ერთ შემთხვევისაც ლომების ხაროში, რომ იძულებული გახდა მეფე რომ ჩაეგდო და ისიც გაუხარდა მის იქიდან გამოყვანა. ცოცხლად თურმე მას მთავარი რამ აწუხებს, რომ მიუხედა იმ კომფორტული დგომარეობის თვითონ იმყოფება, მას აწუხებს ერის დგომარეობა, მას აწუხებს ის, რომ ერი ჯერჯერობით კიდევ გადასახლებაშია, რომ არ არის თავის ქვეყანაში, რომელიც უფალმა აღუთქვა აბრაამს და მის საომავლობას, რომ არ არის აღდგენილი იერუსალიმი, ტაძარი და ის სახურება, რომელიც თვით არის დადგენილი, არ სრულდება ეს სახურება. აი ეს აწუხებს დანიელს და ამიტომაც ეძებს ნიშნებს წმინდა წერილში, რაც მანამდე უკვე ითქვა წინასწარმეტყველმა მიერ, რაიმე მინიშნებას, რომ როდის იქნება, იმიტომ რომ 70 წელი, რაც წინასწარმეტყველმა იერემიამ ის დრო უკვე იწურებოდა და ნიშანი მათი ტყვეობიდან დაბრუნების ჯერ არ ჩანდა. ამიტომ დამატებით, ესე იგი დიებაშია დანიელი. და მივე წპირი ჩემი უფლის სამიმართ ღვთისა გამოძიებად ლოცვითა და ვედრებითა მარხვათა მიერ და ძაძისა და ნაცრისა. და ვილოცე უფლის სამიმართ ღვთისა ჩემისა და ვთქუახსარებელმან. აი აქედან ჩანს, რომ დანიელ წინასწარმეტყველმა ბოლოს გადაწყვიტა, რომ ემარხულა ძიმეთ, იმიტომ რომ დაძას დაცარსა შინა და აი ემარხვის დროს ლოცვა აღევლინა ღვთის წინაშე, რომ გაეგო ღვთის ნება, როდის მოხდებოდა გასვლა ებრაელებისა ტყვეობიდან,
და ახსრულდებოდა თუ არა ის რა თქვა იერემიას მიერ და მომზადებულიყო ერი გასასვლელად. ნუგეში ეცა ერისთვის, რომ ჟამი თქვენი ტყეობისა დასრულდა და მალე თქვენ დაბრუნდებით ქვეყანაში. ეს გაამხნევთ ეს და დაიწყებდა სამზადისი ამისათვის და გამოცოცხლება სარწმუნოებრივ მათი ცხოვრებისა. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვიცით, რომ წელში წერია რაღაც დრო და ამ დროს მოხდება ეს და ველოდებით და განის ხანი და თვითონ არ სრულდება, მე განელდება წმენა, ნუ აი ველოდეთ, ველოდეთ და არ ჩანს ბოლო. როგორც კი მოვა ნიშანი, რომ აი მოახლოებულია, აი ეხლა მალე მოხდება, მაშინ მოიქცევა ისე ფერი ღვთისაკენ, გამხნევდება, რომ ის ნუგეში რაც მათ მიეცათ მანამდე, ის უკვე ეხლა იტაპირება, მალე ახსრულდება და ეს იმპულსია გამხნევებისა და გაძლიერებისა და გახალისებისა. უფალო ღმერთო, დიდო და საკვირველო და დამცველო აღთქმასა და წყალობასა მოყვარეთა შენთა და დამცველთა მცნებათა შენთასა. გწოდეთ, ვიუსამართლოით, ვიუთნოეთ და გამზდეკით და მივზდრეკით მცნებათაგან შენთა, სჯავრთაგან შენთა. და არავის მინეთ მონათა შენთა წინასწარმეტყველთაი, რომელნით ყოდეს სახელისა მიერ შენისა, მეფეთა მიმართ ჩვენთა და მთავართა მიმართ ჩვენთა და მამათა ჩვენთა და ყოვლისა მიმართ ერისა ქვეყანისაი. აი იხსენებს ძველ ცოდვებს ერის, რომ შენ კი გვიცხადებდი შენ ნებას, შენ კი გვაფრთხილებდი და ამას შენ წასამეწო გეუბნებოდენ მეფეებს, თავრებს, ერს, მაგრამ არ ვისმინეთო და ამიტომაც ვართ ახლა დასჯილი. მაგრამ ერთია წარსული რაც ცოდები იყო და იმის შემდეგ როგორ ცხოვრობდა ერი. შენ და უფალო სიმართლე და ჩვენ და სირცხვილი პირისაი, ვითარცა დღესა ამას კაცისა იუდაისასა და დამკვიდრებულთა იერუსალიმისათა და ყოვლისა ისრაელისა მახლობელთა და შორიელთა, ყოვლისა შორის ქვეყანისასა და განთესნე მიგინი მუნ შეურაცხებისათვის მათისა, რომელ იშეურაცხეს შენდანი. უფალო ჩვენ და სირცხვილი პირისა და მეფეთა ჩვენთა და მთავართა ჩვენთა და მამათა ჩვენთა, რომელთა ვცოდეთ შენდანი. უფალსა ღმერთსა ჩვენსა წყალობანი და შეწნარებანი და ხინებანი, რამე თუ გამდეგით და არა ვისმინეთ ხმისა უფლისა ღვთისა ჩვენისა სხვათ ჟულთა შორის მისთა, რომელნი მოსნა წინაშე პირსა ჩვენსა, ხელისა მიერ მონათა მისთა წინასწარმეტყველთა ისა. ნუ კიდევ ერთხელ იმეორებს, იმ ცოდებს იხსენებს, რომელსაც ერმა ჩაიდინა მეფეებმა, როცა არისმენდნენ. და დაადგინა სიტყვანი მისნი, რომელნი თქუნაა ჩვენ ზედა და მსაჯულთა ჩვენთა ზედა, რომელნი მსჯიდეს ჩვენ მოწევნად ჩვენ ზედა, ძვირნი დიდნი ვითარნი არა იქნეს ქვეშე კერძო, ყოვლისა ცისა ქმნილებათა იერუსალიმშინა, ვითარიგი წერილარს ჯულსაშინა მოსესსა, ყოველნი ესე ბოროტნი მოიწინეს ჩვენ ზედა და არა ვევედრენით პირსა უფლისა ღვთისა ჩვენისასა მოქცევათ უსამართლოებათაგან ჩვენთა და გულისხმის ყოფათ ყოვლისა შორის ჭეშმარიტებისა. და იღვიძა უფალმა ღმერთმა ჩვენმა სიბოროტესაზე და ჩვენსა და მოიწია ესე ჩვენზე და რამე თუ მართალ არს უფალი ჩვენი ყოველსაზე და ქმნას ამისსა, რომელი მიქმნა მით, რამე თუ არა შევისმინეთ ხმისა მისისაი. დააწუფალო ღმერთო ჩვენო, რომელმან გამოიყვანე ერი შენი ქვეყანისაგან ეგვიპტისა ისა, ხელითა მტკიცითა და ჰყავ თავისა შენისა სახელი ვითარცა დღესა ამას ცოდეთ, უმჟულოდ. ალბათ ყოვლისა მიმართ წყალობისა შენისა გარემი იქციენ გულის ყომაი შენი ქალაქისაგან შენისა იერუსალიმისა მთისა წმინდისა შენისა ცოდეთ უსამართლოებათა მიმართ ჩვენთა და მამათა ჩვენთასა იერუსალიმი და ერი შენი საყვედრელად შეიქმნა ყოველთა შორის გარემოისთა ჩვენთა. აი იხსენებს, რომ მიუხედავთ ჩვენი ცოდებისა, როგორ გამოგვიყვანე ჩვენ ეგვიპტიდან მონობიდან და ეს არის სწორედ ის პირობა მისი ბედრებისა, რომ როგორც მაშინ ეგვიპტიდან გამოიყვანე, არა ჩვენი დამსახურებისამებრ, არა შენი წყალობისამებრ, რომ გავიდა ჟამი, რომელიც შენ ჩათვალე, რომ საკმარისია ჩვენი იქ ყოფნისა და წამოგვიყვანე. და ამის შესახებ შემდგომ ვისაუბრ, ჩვენ თვითონ ეს ითხო მეტ ყურადღებას.
მე თვითონ დაგუთუნდა დაგემშვიდობებით.